გამარჯობა ეთერში გადაცემა ფოკუსი. Მე ირაკლი კიკნაველიძე ვარ. Დღეს პარლამენტში დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრის შესახებ კანონპროექტის განხილვა გადაიდო. Საპარლამენტო უმრავლესობის განმარტებით კანონპროექტი მეორე მოსმენისთვის პლენარულ ხდომაზე გასატანად მზად არ არის და მასზე მუშაობა ხვალ ან ზეგ განახლდება. Გუშინდელ ხმაურიან განხილვას 10-მდე მღვდელი დაესწრო, რომლებიც მოუწოდებდნენ დეპუტატებს არ დაეჭირათ მხარე ამ კანონპროექტისთვის. Განხილვებს ესწრებოდნენ ამ თემებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც. ხმაურიანი განხილვების შემდეგ საპარლამენტო უმრავლესობამ კანონპროექტის ტექსტიდან რამდენიმე მუხლის ამოღება გადაწყვიტა. კანონში აღარ იქნება იმ სფეროების ჩამონათვალი, რომლებზეც კანონით გათვალისწინებული მოთხოვნები გავრცელდება. Ამ თემებთან დაკავშირებით ვისაუბრებთ დღეს ფოკუსში ჩვენი სტუმარია ნაციონალური მოძრაობის წევრი ხატია დეკანოიძე. ფოკუსის ჯგუფი მთელი დღის განმავლობაში ესაუბრებოდა საპარლამენტო უმრავლესობას, მიუხედავად დაპირებისა დღის ბოლოს მათგან სტუმრობაზე ან ჩართვაზე უარი მივიღეთ. Გამარჯობა ქალბატონ ხატია, უმეს მადლობა რომ გვესტუმრეთ სტუდიაში. Მადლობა თქვენ. ქალბატონ ხატია, პირველ რიგში ეს ყველაზე ახალი ამბავი რაც არის ის რომ ქალბატონო ეკა ბესელია, ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე მისაუბრა ამ უხლების ამოღებაზე, ან კონკრეტული სფეროების ამოღებაზე, რომლებზეც გავრცელდება კანონის მოთხოვნები. როგორ შეაფასებთ უმრავლესობის ამ გადაწყვეტილებას და რამდენად დააზიანებს ეს თავად კანონს? Დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. დავიწყოთ იქიდან, რომ ჯერ კიდევ დღეს დაანონსდა, რომ კანონის განხილვა რეალურად გადაიდებოდა. თუ არ ვწდები, იყო თავიდან დაანონსებული ხუთშაბათი, მერე პარასკევი, ისეთ გაურკვეველი ვადა იყო. მაგრამ ფაქტია, რომ გუშინდელი სერიოზული კომიტეტში სერიოზული ბატალიების შემდეგ რაღაცა მოლოდინი გაჩნდა იმის, რომ რეალურად თითქოს უმრავლესობა ვერ დაიცავდა იმ ძალიან სერიოზულ კანონპროექტს, რომელიც მიღება აუცილებელია ნამდვილად ჩვენი ქვეყნისთვის. დავიწყოთ იქიდან, რომ ეს კანონი იქნება აუცილებლად ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი ღირსების ერთ-ერთი რეალური და მნიშვნელოვანი ქვაკუთხედი. ეს ასებითი, ამაზე არავინ არ დაობს. ამიტომ რეალურად რომ სახელმწიფო პასუხისგებელია ყველა ადამიანის წინაშე, პოლიტიკურად პასუხისგებელია და ასევე მორალურად პასუხისგებელია იმასთან დაკავშირებით, რომ ყველა ადამიანი თუნდაც კანონის წინაშე არის ერთიანი, ამაზეც რასაკვირველია არავინ არ დაობს. თუმცა, თქვათ, რეგლამენტით და რაღაც ესეთი გაფორმებული ჩანაწერის დაცვა უმრავლესობას ნამდვილად გაუჭირდა ჯერ კიდევ გუშინ კომიტეტის ხდომაზე. რაც შეეხება ბოლო ცვლილებებს, მე კიდევ გიმეორებს, ჩემი სუბიექტური აზრია რეალურად და ჩემი მოლოდინი ესეთი იყო, რომ მსგავსი რაღაცა შეგრძნება მე გამიჩნდა, თუნდაც დისკუსიას თუ მივადებდნენ თვალყურს, რომელიც მიმდინარეობდა გუშინ კომიტეტში. ასე რომ ძალიან ცუდი თავისთავად, რომ კანონპროექტი განხილული იქნება და იმედი მაქვს, რომ მიღებული იქნება სახეცვლილი ფორმით, მაგრამ სახეცვლილი ფორმით. ასე რომ რეალურად კიდევ ხაზს გაუსვავ იმას, რომ ნაწილობრივ ამ კანონპროექტის დაცვა უმრავლესობა ვერ შეძლო. გასაგებია, ჩვენ წინასწარ ვიცით ყველამ, რომ ეკლესიას აქვს ძალიან დიდი ავტორიტეტი ქვეყანაში და მას შეუძლია გავლენა მოახდინოს პოლიტიკურ პროცესებზეც. ეკლესია დღეს არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მოწინააღმდეგე ამ კანონპროექტის კანონად ქცევის. კონკრეტულად რა ზიანი შეუძლია მოუტანოს ამ კანონპროექტის არ მიღებამ დღეს საქართველოს როგორც საგარეო ასპარეზზე, თქვათ, ვიზა ლიბერალიზაციის მიმართულებით, ისე შიგნით ქვეყანაში, თქვათ, უფლებების დაცვის კუთხით? რეალურად ჩვენ მოვისმინეთ არაერთი შეფასებები, მათ შორის რასაკვირველია როგორც ჩვენი მხრიდან და ასევე სხვა შორის უმრავლესობის მხრიდანაც. იცით ალბათ თქვენ, რომ უმრავლესობაში მოწინააღმდეგები, სერიოზული ნაწილი მოწინააღმდეგება ამ კანონპროექტს, თუმცა არის ისეთი ნაწილიც, რომელიც ემხრობა კანონპროექტს. რეალურად ჩვენ მოვისმინეთ მათი შეფასებები და არავინ არ დაობს იმაზე, რომ ეს ამ კანონპროექტის მიხედვით არჩევანი ხდება, თქვათ, თავისუფალ საქართველოსა, თავისუფალ სამყაროსა და მოდით ესე ვთქვათ, რუსეთისკენ და სერიოზულად ესეთ ბნელი ძალებისკენ მიმავალ საქართველოს შორის. რეალურად თვითონ ევროპისკენ მიმავალი გზა არც იმაზე არავინ არ დაობს, რომ ევროპისკენ მიმავალი გზა თავისთავად ნამდვილად არ იყო და არ არის ადვილი და იოლი, მაგრამ თავისთავად თვითონ ქვეყნის პასუხისგებლობა და მთავრობის პასუხისგებლობა, რომ შეინარჩუნოს და დაიცვას ადამიანის უფლებები, რასაკვირველია გამოხატულება ზუსტად აი ამ სერიოზული გზის გავლის პროცესში. ამიტომ მოდით ასე ვთქვათ, რომ კანონპროექტის მიღება
მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის, იმ არჩევანისთვის, რომელიც ჩვენმა ქვეყანამ გააკეთა და სხვადასხვა ამ არჩევანის დეკლარირებას გააკეთა უმრავლესობამ, მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ქვეყანამ თავის მოქალაქეებს ნებისმიერ ადამიანს დაანახოს განურჩეულად, თქვა რასისა, რელიგიური წარმომავლობისა, სექსუალური ორიენტაციისა, განურჩეულად ყველა ადამიანს დაანახოს, რომ იგი იღებს, თვითონ სახელმწიფო იღებს იმის პასუხისგებლობას, რომ ეს ადამიანები დაცული იქნებიან დისკრიმინაციისგან, რომ ნებისმიერ შემთხვევის დროს, ნებისმიერ დისკრიმინაციის შემთხვევის დროს, როდესაც ამ ადამიანების უფლება შეიძლება, ნებისმიერი ჩვენგანის უფლება შეიძლება, კანონი იქნება, სახელმწიფო იქნება მოწოდების სიმაღლეზე და სწორედ ამ რეალური ფაქტორის, მნიშვნელოვანი ფაქტორის დაცვა შეძლებს კანონი. Ამიტომ, თუმცა აქვე აღნიშნა, რომ ეს ახალი ნამდვილად არ არის, ამიტომ ეხა რატო ასევე გაუგებარია იგივე ჩანაწერი არსებობს საქართველოს კონსტიტუციაში, შრომის კოდექსში. Ეს თემთავარი არგუმენტი არის, რომ ეს გაფანტულია კანონმდებლობაში, ქართულ კანონმდებლობაში, ანტიდისკრიმინაციური. მოგახსენებთ, რომ იგივე ჩვენი ქვეყნის კონსტიტუცია ნამდვილად იცავს ყველა და უშუალოდ ყველა ადამიანის უფლებებს, ჩანაწერით არსებობს ესეთი მსგავსი შრომის კოდექსში, ასევე თუ არ ცდები ჯანდაცვის სფეროში, ჯანდაცვის კანონში, იმიტომ რომ ვთქვათ იგივე როგორც ექიმს არ შეუძლია ვთქვათ პაციენტი განასხვავოს თუნდაც რაღაც რელიგიური წარმომავლობის, თუნდაც ვთქვათ ეთნიკური ნიშნით, თუნდაც სექსუალური ორიენტაციის ნიშნით, რეალურად ასევე სახელმწიფო ვალდებულია, რომ დაიცვას ნებისმიერი ადამიანის უფლებები. რა საკვირველია და ამაზე ნამდვილად ჩვენი ქვეყნის პროგრესული ნაწილი არავითარ შემთხვევაში არ დავობს იმაზე, რომ არავითარი ზიანი ამ კანონს არ შეუძლია მოუტანოს სახელმწიფოს, თუ არა დაუშვათ იგრძნოს ყველა მოქალაქე და ყველა ადამიანმა დაცულად თავი ნებისმიერი სახის დისკრიმინაციისგან. იცით რა, ქვეყანამ და განსაკუთრებით მთავრობამ უნდა აიღოს პასუხისგებლობა. ჩვენ ვიხილეთ მრავალი შემთხვევები, განსაკუთრებით 17 მაისის შემთხვევა, როდესაც შარშანდელი 17 მაისის შემთხვევა, როდესაც ნამდვილად არ იყო სახარბიელო მდგომარეობა იმას დაკავშირებით, რომ თქვათ რამოდენიმე ადამიანს მოხდა რამოდენიმე ადამიანის დისკრიმინაცია უმრავლესობის მიერ. რეალურად ჩვენ ყველას გვახსოვს ეს ძალიან შემაშფოთებელი და სერიოზული ფაქტები. ასე რომ მსგავსი მოვლენები, მსგავსი დაუსჯელობის სინდრომი, რომ აღარ განმეორდეს ქვეყანაში, რასაკვირველია, ნამდვილად კარგი იქნება და ნამდვილად თვითონ სახელმწიფოსთვის იქნება ნამდვილად წაგვადგება ამ კანონის მიღება. თუმცა კიდევ მეორებ ის ძალები, რომლებიც ეწინააღმდეგებიან ამ კანონის მიღებას. რეალურად მე მგონი მარტო ჩემი სუბიექტური აზრი არ არის, რომ ესეთი ძალები ეწინააღმდეგებიან ასევე ქვეყნის განვითარების იმ პერსპექტივას, რომელიც აუცილებელია ჩვენი ქვეყნისთვის, რათა განვითარდეს და როგორც სუვერენული სახელმწიფო გახდეს, თქვათ, ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრი. ამიტომ იმ გამოწვევების ფონზე, რომელიც ახლა ჩვენს გვაქვს, თქვენით ალბათ ეს ასოცირების ხელშეკრულება, მთელი ეს აგერ ბოლდოვაში ვიზა ლიბერალიზაცია პროცესი დასრულდა. პრემიერისურად ამითხსნის ამ კანონის აუცილებლობას. არა მარტო დასრულდა, ამაზეც მოგახსენებ, დასრულდა ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი, რაც ვიმოდოვნებ, რომ რა ვიცი, საქართველოს შეძლებს ამ გზის წარმატებულად გაგრძელებას. ამიტომ ყველაფერი ამის ფონზე რეალურად ჩვენმა ქვეყანამ, მთავრობამ, რომელსაც აკისრია უპირველეს ყოვლისა უმრავლესობას პოლიტიკური პასუხისგებლობა, რომ ადამიანის უფლებები ქვეყანაში დაცული იყოს იმგვარად, რომ არავის ეჭვი არ გაუჩნდეს ჩვენი ქვეყნის რაღაც მსგავსი ფორმულირებით დისკრედიტაციაში, ზუსტად ეს კანონი დაეხმარებოდა, ვთქვათ, ქვეყანას განვითარების ამსარის ძალიან სერიოზულ ეტაპზე. აი, კანონის შინაარსზეც რომ ვისაუბროთ, თვითონ ამ კანონზე თვეებია მიდის მუშაობა, მხოლოდ ბოლო კვირების განმავლობაში გახდა აქტიური განხილვის საგანი საზოგადოებაში, თორემ მუშაობა კანონპროექტზე მიმდინარეობს ბოლო ერთი წლის განმავლობაში იუსტიციის სამინისტროში არასამთავრობო ორგანიზაციებთან და უმცირესობებთან ერთად. თუმცა დღეს პარლამენტი განიხილავს სახეცვლილ პროექტს, რაც იყო მანამდე. მათ შორის აქ იყო სპეციალური ინსპექტორის შესახებ, შემოდიოდა ახალი ინსტიტუტის ინსპექტორი, რომელიც გააკონტროლებდა სწორედ ამ ანტიდისკრიმინაციულ კონტროლს, განახორციელებდა ქვეყანაში. ეს ფუნქციები ახლა სახალხო დამცველს დაეკისრება. ხომ არ ფიქრობთ, რომ ხომ არ გამოდის საერთოდ ისე, რომ აი ამ კანონს ვიღებთ, შეიძლება ითქვას, რდილობის გამოც კი, რომ ევროკავშირთან მივახციოთ ვიზა ლიბერალიზაციას? ხო, მოდით ესე ვთქვათ, რომ ეს იყო რაღაც ჩემი სუბიექტური აზრი, ასევე რომ ეს არის ცოტა არასამთავრობოებმაც აღნიშნეს ეს რამოდენიმე დღეს წინ, რომ ეს იყო რაღაც კანონის გამოშიგნული ვარიანტი, იმიტომ რომ თქვენ სწორი ბრძანეთ, ბატონო რეგლი, ამ კანონზე მუშაობა მიმდინარეობს ძალიან დიდი
ხანია. Მათ შორის იუსტიციის სამინისტრომ, როდესაც დაიწყო და გამოაცხადა ეს აღნიშნა ეს ინიციატივა, არასამთავრობოებიც აქტიურად იყვნენ ჩართული, ამიტომ რეალურად ეხა პარლამენტში განვიხილოთ და ჩვენ წარმოგვიდგინეს აბსოლუტურად სხვა კანონით. ასევე არის ძალიან ნიშანდობლივი ის, რომ Anon proiectis განხილვა თვითონ კანონის მიღება უნდა იყოს რეალური საფუძველი იმისი, რომ ასევე სახელმწიფო მიგრძნოს ნამდვილად პოლიტიკური პასუხისგებლობა და ყველა ადამიანმა დაინახოს ის პასუხისგებლობა, რომ აკისრია ადამიანის უფლებების დაცვა არის უპირველესი პრიორიტეტი ჩვენი ქვეყნის და სახელმწიფოს. Ამიტომ ხა ისედაც თუ თქვენ აღნიშნეთ ხა სპეციალური ინსპექტორის პოზიცია შემოდიოდა სახალხო დამცველს ისედაც ჰქონდა ეს ფუნქცია ნაწილ იმასთან დაკავშირებით, რომ უმრავლესობამ და თავრობამ უნდა აიღოს ყველანაირი პასუხისგებლობა ეთიკური, მორალური, პოლიტიკური, ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით, რა საკურველია, ამას კონსენსუსი არ ჭირდება, მათ შორის არავითარ ძალასთან, იმიტომ რომ რეალურად კანონი უნდა იყოს ყველასთვის კანონი და ეს კანონი არ უნდა იყოს მხოლოდ თქვენ მართალებზან და ზრდილობის გულისთვის მიღებული, არ უნდა იყოს კანონი გამოშიგნული და რეალურად ყველა ადამიანს და თქვენ ზუსტად ალბათ დამეთანხმებით და მათ შორის ბევრი ადამიანს, რომ საკმაოდ სერიოზული ნაწილი უცირესობებისა თავს არ გრძნობს დაცულად, სწორედ აი ამ ადამიანებმა თავი უნდა იგრძნონ დაცულად და ნებისმიერი სახით დისკრედიტაცია არ უნდა იყოს დაშვებული მათზე. აი თქვენ 17 მაისის ახსენით და ახლა უცირესობებიც. ჩვენ ბოლო ერთი წლის განმავლობაში ვნახეთ 17 მაისს ასევე რელიგიური უცირესობების მიმართ სერიოზული პრობლემები, მათ შორის რეგიონებში, სამ სხვადასხვა სოფელში იყო ეს პრობლემა. ერთი არ აწერია კანონში, თუმცა მეორეა რა შეიძლება მოხდეს კანონს მიღმა. ფიქრობ თუ არა, რომ დღეს ხელისუფლება არის მზად დაიცვას უმცირესობების უფლებები. კანონი აქამდე ეწერა ჩვენც აღვნიშნეთ, რომ კონსტიტუციაში სხვადასხვა კანონებში დაცული იყო, რომ ადამიანი არ შეიძლება გახდეს დისკრიმინაციის მსხვერპლი. თუმცა მსგავსი შემთხვევები იყო მაინც ჩვენს ქვეყანაში. კანონი გახდება თუ არა იმის გარანტი, რომ სახელმწიფომ აიღოს თავის თავზე ეს ვალდებულებები. დაიცვას უმცირესობის უფლებები. დიახ, თქვენ მართალი ბრძანეთ, ჩვენ არაერთი შემთხვევა ჰქონდა, თუნდაც გავიხსენოთ ნამდვილად ისეთი მინარეთის მაგალითი, როდესაც პრაქტიკულად ეს მაგალითი და არა მარტო, ასევე სამ სხვადასხვა სოფელში მოვლენები ასახულია ძალიან ბევრ საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნაში, რეალურად და ასახულია არც თუ ისე დადებითი კუთხით. ამიტომ მოდით ასე დავიწყოთ, რომ ეს ფუნქცია, რაც აკისრია სახელმწიფოს და არის ესეთი, როგორ გითხრათ, ყველაზე ესეთი პრიორიტეტული ფუნქცია უნდა იყოს სახელმწიფოსთვის. მე მხედველობაში მაქვს თუნდაც რელიგიური, თუნდაც ეთნიკური და თუნდაც სექსუალური უმცირესობა სობების დაცვა, ნამდვილად მისი განხორციელება და მისი შესრულება სახელმწიფომ ვერ შეძლო. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ არ გვექნებოდა ძალიან მრავალი და სერიოზული საერთაშორისო ექსპერტების მიერ გამოთქმული უარყოფითი დასკვნები ამ მიმართულებით. ამიტომ და იგივე 17 მაისის მოვლენების შემდეგ ჩვენ ვერ ვიხილეთ, ვთქვათ, სერიოზული გადაწყვეტილებები, რომელსაც ელოდებოდა საზოგადოება იმ ადამიანების მიმართ, ვინც ჩაიდინა დანაშაული და განახორციელა ძალადობა, თუნდაც რაღაცა გარკვეული ადამიანების გარკვეული ჯგუფის მიმართ და სახელმწიფომ ვერ დაიცვა მათი უფლებები. ამიტომ ბატონერები, როდესაც ჩვენ საუბრობთ კანონზე, როდესაც ჩვენ საუბრობთ რეალურად სახელმწიფოებრიობის შეგრძნებაზე, თუნდაც იგივე უმრავლესობის მხრიდან, აქ აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით, რომ ნებისმიერ დროს, ნებისმიერი საშუალებებით, ნებისმიერი ადამიანების მიმართ არ აქვს მნიშვნელობა ამ ადამიანების წარმომავლობას, სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს მათი რეალური დაცვა ნებისმიერი სახის ძალადობიდან. მაგრამ თუ სახელმწიფო ამას ვერ უზრუნველყოფს, რა საკურველია, ეს უნდა უზრუნველყოს კანონმა, რომელიც რეალურად ალბათ არის ყველაზე ესეთი, უნდა იყოს დამცველი ამ ადამიანებისა. თუმცა კიდევ ვიმეორებ, სამწუხაროა ის ფაქტები, რომელიც ჩვენ ჰქონდა გასული წლის განმავლობაში ძალიან მრავლად და ასევე სამწუხაროა ის ფაქტიც, რომელიც იყო გუშინ კომიტეტის ხდომაზე, როდესაც ვერ მოხერხდა უმრავლესობის მხრიდან დაცვა, სერიოზული დაცვა ამ მნიშვნელოვანი კანონპროექტისა.
Da, bolos, bolot trebuie să anulăm și actorul tăiți sau barit. Haut, eclesia este de săcan după surtirea baze. Homer picropt, rom eclesiam tăuiți. Cam uite cu asvara audit, rom eclesiam zădă uple pe care izărtă. Isu cu actorul tăiți săcan după săcme obși. Ma chori săcan om de bolos săcme no. Bașit că gushin cu nai comitetis musmen aze. Ma sasulor trebuie să cu asmoda. Iert cuari mukarat kieșezle baset. Da, orcot rom arcionabit male mova. Care este percepția Eclesiei rolul dreptul mimdinare procesului? Pact ertia rom, asta vei da obrundeti să vei am gana proiectis canchilos. Pact ertia rom, Israel suhile cuven comitetis ctoma se cuși n-am duati cu imi stai dast ure barom. Fasulia roheli suplebis, roheli suplebas. A cu seriozul imi stai lupa chairio sa roheli suplebas. Realurat magram, modi ta cu arda uitoti sitrom tavroba de sahamti puaris. Albat nișnelovani pactori zustat cuveni sa zucatoi pisa de cuveni sahamti pos nemomavali gan vitare pisa. Amitom, etc., nebismieri, sahit, soret, sahamci, pamunda, ixnosis, pasuhis, kebuba, șinagana, stuitonda, zogada, tvoila, damiana, vinc, armot, gestres, tavrobas, rasakurvelia, premier, ministri, staigivit, kot parlament, staigivit, staigivit, nebismieri, umrali, subis, nebismieri, cevris, liderubit, rom, mat muachtinon, karko, ulika, midjuna, ta mat muachtinon, soret, im procese bișe cereba. Și cereba, rați și un vehilet cu șin, comitetul Sctomazar, rați am două țimei ori, el vrut, e halba, tam e tahma, vitent, a zucat tot visul de sinatele, am și tam e tahma. Asta avem imeu reprom. Tundat se scanon proiecte, tundat se scanon sahamti pos rolis ca zliere, badem, ja nisu plebe bistați scutrit, aris cueni cuernis ca în vitare bis irta dirtixa, mimavali, Europul e o ceahis, când am gza, am ca în vitare bis ca să sahamti pos și huela, adem, ja nisu pleba. Sad ca în urce, vă dar uiți, marfa rasis, sa tu cat religii, sa tu sexualuri, sa tu cat sexualuri orientații, sa tatsuli ikneba, da sanam, uplebe biaricneba prioritate cu anii sahamții postuiesc, sanam es uplebe biaricneba prioritate im tavro bistuiesc, da umbrale sau bistuiesc rom, cu anii sahamții post, ore tu unda ședges rogut sahamții po, ai am zaliar tu Xaze mimavali da, dai ce as calele adamiani supleba realurat mașin, mai n-am de alba ce ani cu amis cam vitare pe asta, sau cu tetrai me perspectiva de sau pari se admetia. Dar ne dimă după ca autun hatia, ce ani doar să facă cu amoițura, amit, gada ce mi-s esnațile, da strule bulia, gada ce mi-s șem de cloc și chiu, cu e politologia nu dia să da, filosofos, gigit e uzat de stan, erta da brunte, tagoelotet. Debit, pildă pe reterși, ce în triandele stumne pe arien, politologii, Gianu Dieda, filosofii, Gigi Teuzadze, mă găsesc la Bitpato Nebro, urmez mai la urmă, stumne trei studiași. Arunca o vârstă, ține blocul temat, da, vi s-au rotut în eclesii poziția Z, am antidiscriminațiului canonis mimert. Tu ne zici, da, e schit hoori, este al meu primul și patru nu ghet cu antangat mă. Rogor picrop, tratom, ca dați uita sa patriarcom, hia, ceartu am procese. Și odată ce ara s-am tot robo organizație, ți-am berum, es șele băit cu asta sau să vii tu funcție canonis, ki șele băgahte sa bolot. Picrop, tu ares realura ci și ați slăbe mimert, tu ares tala uplebis demonstrire. Aram, tu ai am canonis și naș, din mișolo barac, imitorul mis practicul ar persoara persulis, atunci unde este aris, stare de zală uplebistui zola. Cod ca se gebie rom, nu rigi mieze bizgamo, polo, și el văd ca soțitulis manzeuze, tanda tano bitlier de boda eclesiis roli, socialuri roli, dar ratingi, da, nu, eclesiam polo tulepsi, așcarat ca dați cu itaro, drua este ratingi, rahat snairat,
გადაზარდოს თუ თაგნოს პოლიტიკურ გავლენაში. Ანუ ჰქონდეს რაღაც სფეროები, სადაც აქვს ფაქტობრივი ვეტოს უფლება, ნუ რაც ადრე ქონდა. Და ახლა უფრო, ასე ვთქვათ, ეს აშკარა გახდეს. Da, nu mi-a tumetes rom, nu, cartul i-a ținut pe Suflebaș și Moslam, dar misma campania, pavilonul național, m-a zis, robi stros, și eu când am ases iluzia, tu ime de birom, nu ai ce ne bi movit în Helios Suflebaș și dacă ce ne roli ga izdeba. Da, nu, homosexualoba, da, ცირეს ობები ეს ნუ ერთგვარად ბუნებრივი საკითხია თავის თავად ეკლესიისთვის ახლა ბევრი ეკლესია არის წინამდები ვთქვათ ტრადიციული სქესობრივი ორიენტაციის მაგრამ ნუ იქ ანტიდისკრიმინაციული კანონები მიიღება და ამას რაღაც საშნელი აჟიოტაჟი არ მოყვება უბრალოდ რაღაც აი ამ წუთში რაღაც ჩათვალეს რომ აი აქ ეს საჯილ დაუქვა უნდა იყოს აქ უნდა გამოავლინონ თავი ასე ვთქვათ აქ რაღაც ფსონი უნდა დადონ რომ ეს მათი საკითხია და ვთქვათ აპასიონებს. Ეს შეიძლება დაპირისპირებაც იყოს, ვთქვათ, საპარლამენტო, არ ამარ საპარლამენტო უკრავ ხელისუფლებასა და ეკლესიის მესვეურებს. Ну, პრაქტიკულად ასე გამოდის ახლა აშკარაა, რომ არის დაპირისპირება, ანუ აშკარაა, რომ საკმაოდ რადიკალურად ითხოვენ ეკლესიის წარმომადგენლები რაღაცას და საკმაოდ, ну, ჯიუტად არ უთმობენ, არ უთმობს ხელისუფლება, ანუ ასე თუ ისე ну хис позициас იკავებს ასე რომ ну ეს პირველი შემთხვევა არ არის აი მინარეთის საკითხი იყო ასევე ანალოგიური თუმცა შეიძლება იმიტომ რომ ეს მაინც რაღაც რეგიონია და თბილისში არ ხდებოდა ასე ვთქვათ ეპიცენტრი ამისი ამან ასეთი ყურადღება არ მიიპყრო მაგრამ იქაც ეკლესია დადგა გარანტად ერთგვარად იმისა რომ აი მინარეთი არ დაიდგმება თავრობა თითქოს დაუთმო, ასე ჩანდა თავიდან, მაგრამ მერე ნუ აღარ დაუთმო, ხო? Ну, ეს მეორე შემთხვევაა, ეს უკვე მეორე შემთხვევაა, როდესაც ეკლესია აი ამოწმებს თავის ძალას, რამდენად შეუძლია მას აი კონკრეტულად უმცირესობების საკითხში, ერთ შემთხვევაში ეს ხო მუსლიმური უმცირესობა, ახლა აქცენტი არის სექსუალური უმცირესობაზე, აი ამ საკითხებში ვეტოს უფლება ქონდეს. Так, батронги, кит, თქვენ როგორ ფიქრობთ, რამ განაპირობა ეკლესიის და პატრიარქის განცხადება, პატრიარქის ასეთი მკაცრი რეაქცია ამ კანონპროექტთან დაკავშირებით? Არის თუ არა ეს კანონპროექტი თავის შინაარსით ესეთი რეაქციის და აჟიოტაჟის ღირსი? Ის რომ მთელი საკითხი იმაშია, რომ ესე იგი აი როგორი სიმბოლური ძალაუფლებაც აქვს ეკლესიას, ისეთვე სიმბოლური დატვირთვა აქვს ამ კანონს. Ანუ სიმბოლური ეს კანონი, იმიტომ რომ ეს კანონი თავისთავად ესე იგი ახალი სანქციების შემოღებას არ იწვევს, მაგრამ ეს კანონი არის დეკლარაცია. Რომ საქართველოში ყველა უმცირესობის უფლება არის დაცული და დისკრიმინაცია არის დაუშვებელი. Ანუ ამას აუცილებს ეს კანონი. ეკლესია ამ შემთხვევაში აი გიამ აბსოლუტურად სწორი თქვა რომ იბზვის ძალაუფლებისათვის, მაგრამ ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ რომ ეს შეცდომა, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ხდება ძალაუფლების არა სიმბოლური ძალაუფლებისათვის ხდება ბრძოლა, რასაც ეკლესია წარმატებით ახორციელებს ამ ბოლო წლების განმავლობაში, ანუ საკეთებს და დეკლარირებას. კაპიტალიზაცია სერიოზული მოხდა მარჩევნების დროს, როდესაც სერიოზულად ჩაერია ეკლესიის წარმომადგენლები არჩევნების შედეგებში და მიაღწიეს წარმატებას. Მაგრამ ამ შემთხვევაში, როდესაც აქ არის ესეთი საკითხი დგას, რომ ესე იგი ამ შემთხვევაში ეკლესია რას ამბობს, რომ რაც მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ ისეთი იქნება, რთული იქნება დიდი მხარდაჭერის მოსაპოვებლად მოსახლეობაში, იმიტომ რომ ფაქტიურად ეკლესია იცავს თემის უფლებას. Ეს პრობლემაა. Ანუ ესე იგი შეიძლება შენ არ მოგწონდეს სექსუალური უმცირესობის წარმომადგენელი, არ მოგწონდეს რელიგიური უმცირესობის წარმომადგენელი, მაგრამ გაუწიო სახელმწიფოს წინააღმდეგობა იმაში, რომ ის გიგრძელოს მის დისკრიმინაციას, ეს არ არის მომგებიანი სლოგანი, არანაირად. აი ეკლესიის განცხადება, პატრიარქის განცხადებაში არის, რომ თუ გენდერული იდენტობის და სექსუალური უმცირესობის მოხსენიებაზე არის თვითონ პრობლემა, აი ეკლესიისთვის ეს არის პრობლემა ამ კანონპროექტში და ასევე განცხადებაში ნათქვამია, რომ ნაჩქარევმა ქმედებამ შესაძლოა უარყოფითად იმოქმედოს ევროპისკენ ჩვენ სწრაფვაზე. Თუ პარლამენტი წინააღმდეგობას გაუწევს ეკლესიას და რეალურად ამ კანონპროექტს, ეს კანონპროექტი კანონად იქცევა, შეიძლება თორე ეს გახდეს რაღაც ანტიევროპული ტალღის მიზეზიც კი? Ну, ერთგვარი მუქარა ამისი ნამდვილად არის და ну, ეკლესიას პირველად არ არის, თუნდაც იმავე 17 მაისის შემდეგ გავიგონეთ, რომ ეკლესიას შეუძლია, ასე ვქოთ, ხალხის მობილიზება, ისე როგორც არავის არ შეუძლია. პრინციპში ეს მუქარა ჯერ კიდევ გაისმა 2011 წლის საფხულში, როდესაც რელიგიური ეს ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლება მიიღო
canoni, mesegex, religiuri, organizație de status, șesahe, profesor, ce soreva, canon și romel, sama se heboda, da, este discursiari, ahlac, gvesmis, rom, ai drahla, șeile, v-am tușit, sot, anivart, vara, hvalatia, ta se viknebit, anu, eclesia, gargoul, șantaș suceps, helisuplebas, naționalul mudrobis, helisuple suceps, da, șantaș, ahla, cartul iosnebis, helisuplebas, rom, mat act masebis mobilizebis unari. Ahla ramnenat act es arvicit, magram nu act Edgari Mukaris da șantajis toniaris, da gasagebia agretve es mesijit rom ai tkven nu shia zulept halks Europa sa se tkvat. Ho tu es Europis sahelit ketsdeba aseti ცუდი მათი აზრით კანონების მიღება, ესე იგი, მათ შეუძლიათ ხალხი შეაბრუნონ ევროპის წინაამდე. Აი, ეს მოწოდებული არ მინდა ოლანდის ევროპა. Ხო, აი ასეთი რაღაც, ასე ვთქვათ, და ნუ რა ისინი თვლიან, რომ ხელისუფლებას ან რა ხელისუფლების რაღაც სერიოზულ ნაწილს უღირს, ასე ვთქვათ, ევროპას, ევროპული ინტეგრაცია, ნუ ეს ერთგვარი შანტაჟის და Mukaris ena am შემთხვევაში რომ მათ შეუძლიათ თუ დღეს არის საზოგადოებრივი აზრი საქართველოსში აშკარად ასე ვთქვათ დიდი უმრავლესობით პროევროპული მათ შეუძლიათ ამის შეცვლა ყოველშვაში ისინი ნუ იქადნებიან თუ ისინი იმუქრებიან რომ მათ ეს შეუძლიათ ბატონო გიგი ასოცირების ხელშეკრულებამდე ხელმოწერამდე ამ ხელშეკრულების დღითი დღე უფრო ცოტა დრო რჩება აი ამ მცირე დროში უნდა ველოდოთ თუ რა თუნდაც ამ კანონ პროექტის ნიადაგზე რაღაცა ანტიევროპული ანტიდასავლური მოძრაობების გაგუებას რაღაც მსგავსი ვნახეთ თქვა რუსეთის დროშის გაშლა კი არა რა თქმა უნდა ველოდოთ თუმცა მე ვაძიმეც ვიტყოდ რომ ეს არ იქნება სერიოზული ესეთი რომ სერიოზული გავლენა მოახდინოს სახელმწიფოზე Bunăbrăvia, ăsta e tvitul neclasic, moțcovis principiul devs, ăsta e sexualul muncerus obiectiv sadmi, ține auto cobă. Ăsta e moțcovis Pavlem, ăsta e o situație voigonă, ăsta e un sclin obiectiv de axa nișna. Ăsta e eclesis și narși devs. Magram, e simă să arnișna, bunăbrăvia, rău, în pocă noi să sahăm timpul de eclesia ca opilia, ac, htebodes, ăsta e eclesis ღირებულებების გავრცელება სახელმწიფოში მინდომაც გაიყო ეკლესიის სახელმწიფო რომ ეს ღირებულება არ გავრცელდეს ხო სახელმწიფო ნუ აი როგორც არის იმაში ხო ეს არის ორი საზოგადოება სახელმწიფო და ეკლესია ესენი ურთიერთ პატივისცემას ახორციელებენ ანუ პატივისცემენ ერთმანეთის სისტემებს და ერთმანეთის ღირებულებებს ისევე როგორც დაუშვათ ორი სახელმწიფო ისევე როგორც უბრალოდ ორი ჯოლებრივი საზოგადოება მათ შორის სახელმწიფოს და სახელმწიფოს და ეკლესიას არ ამგონია ხო თან ეს ცოტა ესეთია ესე იგი ეს შანტაჟის ფორმავას აქვს მაგრამ ამავე დროს ესეთია აქ არ არის დარჩენილი, როცა შანტაჟს სახორციელებ, რაღაც უკან დახევის ადგილები, თქვენ რომ შანტაჟი ესეთია ხოლმე, რა უკან დახევის გზა უნდა იყოს დარჩენილი. ამ შემთხვევაში უკან დახევის გზა არ ჩანს, იმიტომ რომ ევროპასთან ინტეგრაცია ამ კანონის გარეშე შეუძლებელია. Ну ще данчен იქნება ხოლმე სიტყვები. Ანუ თუ ეს კანონი არ მივიღეთ, მაშინ არ იქნება ეს წარწავა, ინტეგრაცია ისე როგორც უნდა წასულიყო. Амდემა პრინციპში ამ შემთხვევაში ხელისუფლებას აქვს თავისი არჩევანი და ეს არის არამარტო ვალდებულება აუცილებლის წინაშე, არამედ ეს არის ვალდებულება საერთაშორისო საზოგადოების წინაშე და თუნდაც ეს არის ვალდებულება უსაფრთხოებისათვის, საქართველოს უსაფრთხოებისათვის და მას სხვა არჩევანი არ აქვს, მან უნდა მიიღოს ეს კანონი. ეკლესია ამ შემთხვევაში თამაშობს სისტემით ყველაფერი არაფერი. Საეჭვო არის 21 საუკუნეში ესეთი თამაშები იყოს წარმატებული. Ai თქვენ ახსენეთ და ამიტომ ამაზეც ეს შედარებაც გავაკეთოთ რელიგიური უმცირესობებისთვის და ორგანიზაციებისთვის სტატუსის მინიჭებას ნაკავშირებით ცვლილებები კანონში რამდენიმე წლის წინ. მაშინაც ჩვენ ნახეთ მოვისმინეთ პატრიარქის და საპატრიარქოს განცხადებები საკმაოდ მკაცრი, ნახეთ მრავალთასიანი მანიფესტაციები თბილისში, თუმცა მაშინ ხელისუფლებას უკან არ დაუხებია. Და ასე რომ ვთქვათ, თავისი მაინც გაიტანა და საბოლოოდ ეკლესიაც გაჩერდა. Არის თუ არა დღეს და რომ შევადაროთ მაშინ დაახლოებული სიტუაცია როგორც ხელისუფლებები ასე ოპოზიციაც კი. Არის თუ არა რაიმენად მსგავსი რა მოსალოდნელი ხელისუფლებისგან? Არის თუ არა ხელისუფლებამ ზად გაიტანოს თავისი სიტყვა? Ну, машин ეს მოხდა და მოხდა ძალიან სწრაფად. Ну, ამისთვის ზოგიერთი აკრიტიკებდა ხელისუფლებას, თუმცა ჩემი აზრით ის იყო პოლიტიკური კონიუნქტურიდან და ეს მომენტიდან გამომდინარე სისტრაფე იყო მართლაც საჭირო. დღეს ნუ ჩვენ კანონი ჯერ არ არის მიღებული. Ну, გადაიდო რაღაც ცირე ხნით, როგორც გეუბნებიან მეორე მოსმენით მისი მიღება, ასე რომ ჯერ არ აგვაქვს საფუძველი
იმისა, რომ საბოლოო დასვენები გავაკეთოთ, თუმცა რაც ჩანს, არის ის, რომ ხელისუფლება ნამდვილად აპირებს ამ კანონის მიღებას, თუმცა ნუ ეს გადადება ჩემი აზრით რაღაც იმის ამის მიზანი ის არის, რომ რაღაც სათქმელი დარჩეს, რომ აი ეკლესიას უწევენ ანგარიშს, რაღაცნაირად უსმენენ და ალბათ ბესელიამ თქვა, რომ კონსენსუსამდე უნდა მივიდეთ. Ну, კონსენსუსი ალბათ შეუძლებელია და კონსენსუს რეალური რო იყოს ეს კონსენსუსამდე მისვლის იდეა, მაშინ პროექტი, მაშინ ალბათ საერთოდ არ გავა ეს კანონი, მაგრამ ну, ყოველ შემთხვევაში იმის შთაბეჭდილება უნდა შეიქმნას, რომ აი რაღაც კონსულტაციური მექანიზმია და ну, ეკლესიასთან სალაპარაკო უნდა ქონდეთ, რომ აი რაღაც მუხლი ამოიღეთ ან გადასინჯეთ და რაღაც ეს ჩემი აზრით, ან შეიძლება ეკლესიასაც სახის შენარჩუნების საშუალებას უტოვებენ, რომ აი თქვა რაღაცას მივახციეთ, მაგრამ ну, ეს ჩემი ვარაუდია იმის მოტივებზე, რის გამოც მათ ეს გადადეს, მაგრამ ჯერჯერობით განსხვავება ის არის, რომ ეს კანონი მიღებულია, რაც ნაციონალურ მოძრაობა მიიღო, ეს კანონი ჯერ არ არის მიღებული. ამიტომ ჯერ ნაადრევია საბოლოო დასვენების გაკეთება ხელისუფლების მოქმედების, ასე ვთქვათ. რატომ ჩვენც რო შევადაროთ ეს ორი დრო, 2011 წელი, 2014 წელი, სხვადასხვა ხელისუფლება, უკვე სხვადასხვა ოპოზიცია, თუმცა ეკლესია კვლავ იგივეა, პირველ იერარქიც იგივეა და სიმკაცრეც და ტონიც, ასე რომ ვთქვათ, მათ განცხადებებში თითქმის მსგავსია. რა განასხვავებს აი ამ ორ მოვლენას? მაშინ კანონში ცვლილებებს და ახლა ახალი კანონის მიღებას. შეიცვალოთ რამე თვითონ პოლიტიკურ კულტურაში, პოლიტიკურ სპექტრში. ხო, მე მგონი ამ შემთხვევაში, ესე იგი თვითონ იმისათვის ის საკითხი ეკლესიისათვის არ იყო ძალიან ცენტრალური. ანუ ეს იყო რაღაც იურიდიული ფორმის საკითხი, როგორ უნდა მოხდეს საოჩო რეგულირება სამართლის მიხედვით ამ სფეროსი. ეს საკითხი პრინციპში არის უფრო პრინციპული ეკლესიისათვის, ანუ ამისი არ ცნობა. იდეა არის სწორედ ის, რომ ესე იგი საბოლოო ჯამში ეკლესიამ უნდა პატივი სცეს სახელმწიფოს ამ იმას, ამ ნაწილს, ისე რომ სახელმწიფო პატივს სცემს იმ ნაწილს ეკლესიისა, რომელიც ეს რა თქმა უნდა მათი შინაგანი საქმეა და მრევლის და ეკლესიის საქმეა, მაგრამ იმ ნაწილს, რომელიც ამბობს, რომ ესე იგი სექსუალური უმცირესობები არიან მიუღებელი, მაგრამ ეს საბოლოო ჯამში მაინც უნდა გამიჩნდეს. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ეს საკითხი ბევრად უფრო პრინციპულია, ვიდრე ის საკითხი, რომელიც იყო 2011 წელს და ამით არის გამოწვეული სახელმწიფოს მხრიდან, ესე იგი ეს დაჟინება, რომ მას უნდა რომ მიიღოს ეს კანონი. ალბათ მიზეზი იმისა, რომ გადაიდო, არის ის, რომ რევლის მოქალაქეები არ ებუნებრივად და სრულუფლებიანი მოქალაქეები არიან და მათ უნდა იცოდნენ, რომ როდესაც ეკლესიას უნდა ის შედის მოლაპარაკებული სახელმწიფოს და რაღაცას აღწევს. თუმცა ასე ვფიქრობ, რომ ეს არ იქნება, არ მოხდება პრინციპულ საკითხებზე არის თქმა. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ეხლა ჩვენ ბევრად უფრო მნიშვნელოვანი საკითხის წინაშე ვდგევართ და ეხლა პრინციპში ვდგევართ იმ პრინციპის, რა პრინციპზეც თანამედროვე ევროპული ცივილიზაცია დგას, გაყოფის კიდევ ერთი ნაბიჯი ეკლესიის და სახელმწიფოს სეპარაციისგან. კარგი, და კიდევ ერთი საკითხი, რაც წამოიჭა ბოლო დღეების განმავლობაში და გახდა უფრო აქტუალური, ეს არის თვითონ უმრავლესობის, საპარლამენტო უმრავლესობის ხელისუფლების გუნდის ერთიანობა. აი ჩვენს ეთერში მაშინ მე ვიყავი ფოკუსის ამყვანი, ბატონმა გედევან ფოფხაძემ განაცხადა, რომ თუ ეკლესია და სინოდი მხარს არ დაუჭერს ამ კანონპროექტს, ის გეჭისხეში მონაწილეობას არ მიიღებს. ამასთან ერთად, იმიტომ რომ ის მართმადებელია და ეკლესიის მრევლია და მისთვის მნიშვნელოვანია ეკლესიის პოზიცია, თუმცა მე ვარ მხრივ პარლამენტში მოვისმინეთ ნინო გოგუაძის პარლამენტარის გამოსვლაც, რომელიც აბსოლუტურად განსხვავებულ პოზიციაზეა. რამდენად ერთიანია თავად უმრავლესობა შიგნით აი ამ კანონპროექტთან დაკავშირებით და რამდენად ერთიანი დამოკიდებულება აქვს უმცირესობების უფლებების დაცვასთან დაკავშირებით? Ну, ზოგადად პოზიციებს თუ ავიღებთ სასაკე დეპუტატების ან დეპუტატთა ჯგუფების, აშკარაა განსხვავება, არიან ადამიანები, ვინც ვისაც რეალურად ჯერა, რომ ყველა ადამიანი თანასწორია კანონის წინაშე და არიან ადამიანები, ვინცაც ამის არ ჯერა და თვლის, რომ ასე ვთქვათ, ну პირველ რიგში საქართველოს ეს არის რაღაც მართლმადიდებლების სახელმწიფო და ყველა სხვა რაღაცნაირად უნდა შეეწყოს ამ უმრავლესობას. მაგრამ ну მეორე მხრივ
ისე ჩანს ჯერჯერობით, რომ ამ კანონის მიღების გარშემო არის რაღაცნაირი კონსოლიდაცია, ფაქტობრივი კონსოლიდაცია, ანუ რაღაც შიდა კოალიციური დისციპლინა მუშაობს. Da, როდესაც ეს ასეა, ერთადერთი ჰიპოთეზა, რომელიც შეიძლება თავში მოგივიდეს და მე სხვა არ გამიგი არავისგან, არის ის, რომ აქ არის ამ კოალიციის ფაქტობრივი ლიდერის, ჩვენი პირველი მოქალაქის, ბატონი ბიძინა ივანიშვილის ნება. Რაც შეეხება ბატონი ბიძინა ივანიშვილს, ადრეც გისაუბრეთ, რომ ბიძინა ივანიშვილი, სწორედ ეს გითქვამთ, რომ კონკურენტად აღიქვამს ეკლესიის მეთაურს. რადგან ხედავთ აი ამ პროცესებშიც, აი ამ კონკურენციის კვალს? Ну, реалурат არის ეს, ასე ვთქვა, რა თქმა უნდა, შეგვიძლია ვთქვა სხვანაირად, რომ ბიძინა ივანიშვილის შინაგანი რწმენა, შინაგანად ლიბერალია, ასე ვთქვა, და იყენებს თავის გავლენას ამ ლიბერალური პირობლების დასაცავად. თუმცა, ну, მაშინ შეიძლება რაღაც თანამდებრული არ იყოს მისი ქმედება ზოგადად სხვა მის ქმედებებთან, მაგრამ, ну, როგორც ჩანს, ის რომ, ну, ესე ჩემთვის ავარაუდო ეს თქვა ძლიერი ვარაუდია, რომ ну მას ეკლესია მეტისმეტად აშკარად აცხადებს პრეტენზიას პოლიტიკური ძალაუფლების რაღაც ნაწილზე და ну ბატონ ბიძინა ივანიშვილს ეს ასე თქვა აღიზიანებს. გასაგებია ბატონო გიგი, თქვენ თუ ფიქრობთ, რომ რეალურად არის რაღაც მსგავსი კონკურენცია საქართველოს პირველ მოქალაქეს ბიძინა ივანიშვილსა და ეკლესიის მეთაურს შორის, და თვითონ ეკლესიის ავტორიტეტთან დაკავშირებით აქვს თუ არა რაღაც პრეტენზიები ბიძინა ივანიშვილს? ეს რა, ეს არის ჩემი სპეციალობიდან და გამომდინარე, საერთოდ პროფესიული განვითარებიდან, მოტივებზე ლაპარაკი არ მიყვარს, მიყვარს სტრუქტურებზე ლაპარაკი. Structurile, რა თქმა უნდა, ისეთია საქართველოში და ეს არ არის კარგახანია შექმნილი, ნუ გამთვალ კარგახანი არა, ნუ აი თქვა ესე დავშოთ, აი 2000-იანი წლებიდან შექმნილია, როდესაც ეკლესია ცდილობს საკუთარი სიმბოლური ძალაუფლება გადაქნას რეალურ ძალაუფლებაში. ეს, რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში არც არასდროს არ მომხდარა, რომ ეს რეალურ ძალაუფლებად გარდაქმნილიყო, მაგრამ ეს ინტენცია არის და არის საკმაოდ ისე სერიოზული ინტენცია. ხა თავისთავად რა იმართება ხოლმე სიმბოლურ ძალაუფლებას, როდესაც ის გადადის რეალურ ძალაუფლებაში პოლიტიკურში, ის ყოველთვის იკლებს ხოლმე. ანუ ის სიმბოლური ძალაუფლების ხიბლიც იმაშია, რომ ის არის ძალიან დიდი და გამოიყურება ძალიან იმას შემაშინებლად, როგორც პოლიტიკური ხდება, ეს პატარაოდება, სანამ რეალური მას არ მიახცევს. მაგრამ სანამ ეს მოხდება, ეს არის საკმაოდ ისეთი სახელმწიფოსათვის პრობლემური არის, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ეკლესიას აქვს ამის განაცხადი, რომ ის უცდილობს, აი იგივე გამოსვლები იქნება თუ ეს პროტესტი იქნება, ის უცდილობს, რომ ეს მისი სიმბოლური ძალაუფლების კაპიტალიზაცია რეალურ ძალაუფლებად მოხდეს. ბუნებრივია პოლიტიკოსებს ამ შემთხვევაში რეალური ძალაუფლების კონტექსტში, ვისაც აქვს რეალური ძალაუფლება და პირიქით ვინც პრინციპში ცდილობენ, რომ ეს რეალური ძალაუფლება სიმბოლური გახდეს, ცოტათი მაინც რა, იმათვის ეს ბუნებრივია პრობლემაა რა. ამიტომაც ეს სტრუქტურები ერთმანეთს ეწინააღმდეგებიან. ჩემთვის ამ შემთხვევაში ეს არის, ამ შემთხვევაში ეს კონკრეტული შემთხვევა არის ძალიან პოზიტიური ამბავი, როდესაც უმრავლესობამ და ნუ ბევრი ამოსულს არ ბიზნეს მენეჯმენტის პირდაპირ იმითითება, უმრავლესობა გადაწყვიტა, რომ იყოს კონსოლიდირებული ამ იმაში, ამ სურვილში. Ну, ეს ხოლმე კარგია. ეს ხოლმე კარგია, ესე იგი ნებისმიერ მოტივის და ნებისმიერ სურვილის და ნებისმიერ სიზმრის მიუხედავად, ეს ვფიქრობ, რომ ქვეყანას ხოლმე და ხოლმე წარდგება განვითარებას ევროპული ინტეგრაციის და საბოლოო ჯამში ქვეყნის თანამედროვე ცივილიზაციის სახელმწიფო ჩამოყალიბებას. Კიდევ ერთი საკითხი, რაც წამოიჭრა ბოლო კვირების განმავლობაში, თავდაპირველად, როდესაც დაიწყო ამ თემაზე საუბარი და კანონპროექტის განხილვა, პრემიერი გამოვიდა მთავრობის ხმამაზე ინიციატივით, რომ კონსტიტუციის რანგში აყვანილიყო ესეთი დებულება, რომ საქართველოში ქალისა და მამაკაცის ქორწინება არის მხოლოდ ქალისა და მამაკაცის ერთობა. როგორ ფიქრობთ, მსგავსი რევერანსი შეიძლება დავარქვათ ყველაზე გავლენიანი ინსტიტუტის მიმართ, ამდენთ არის სწორი და გამართლებული? მით უმეტეს მას, როდესაც როგორც ნახეთ, ასეთ რევერანსი არ ამართლებს. ეკლესია მაინც წინააღმდეგ გამოვიდა ამ კანონპროექტის. ხო, ну, ზოგადად პოლიტიკაში როცა არის ბრძოლა, შეიძლება წახვიდე რაღაც კომპრომისზე, ან არ წახვიდე კომპრომისზე, ეს არის გათვლის და გაანგარიშების საგანი. ანუ მე რაღაც აბსოლუტური შეფასება ამ შემთხვევაში მიჭირს, კონტექსტო შეფასება ყოველთვის შეიძლება უნდა იყოს კონტექსტუალური. ახლა ამ ეტაპზე მე ვერ ვხედავ იმის აუცილებლობას, რომ ასეთი შესწორება შევიდეს, და იმიტომ რომ ეკლესიას
Nu, arcean sisrom, amis gareșe, așa că ragat probleme bise e cuneva, să hamzi postum sa. Nu, tavistava de... Se eleva mas armive salmot, magram es tragiculi ambavi ararii, așa că. Politicuri, cum ar fi să-l luăm? Sunt lucruri care nu sunt în șezele velie, sunt mulți paracabi stema, eclesia asta, da, au fost canoni, am zis că canoni sunt mici, bis pasii, au fost canoni, sunt chat, era am nimic. Cum să dau si politicul reveranse, politicul reveranse, bine, nahet, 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 politicul Sau bari cu așteptări, cu conebaze. Da, obralept, alepși, măsurăm, este salata, actiul meu, pare că vă se ia de clase, dar, pierdeți salata, scoateți salata, copilul copro, îmi ciucă blista. Am zis, sorry, asta este. Mi-ar trebui să sorry, pare naiat. Da, sunt la de clavar, mi-a dat, se ghivă, pare că pot ieveze, ma gram, structurul ăla, te se ghivă, s-a gmaut, te se ghivă, seriozul e problema. Da, și asta, s-a ghivă, scuze. Ai ținut că bătăni gătesc oricum pentru ținut chiar și pentru scăpăm mii de găuri, mai clasic mi-am dat. Probabil că a grămă o este problema, dar turistii nașteți că este trend că avert, este ciucăbis politică. Ho, nu, rătca unda. Practic o trăiela chiar și pentru bam, așa că tro picrobi dres, am când se mai și muslim de, trăiela chiar și pentru bam, șeita na garco ulițulili, zuiat cam să xudie, dar măcole bolu mi-au hați mi-au pira dat mas. Patriarhii mai sunt aici, au cuarda. Cargi urtește barconda. Cu el a fost suflebam, șeitana, nu, gata, au și culile, ai am simboluri, a fost suflebis, gazda și sakașul este suflebam, mați, gata, SKA, gata, practicul, ca să uite victoria ta, sudit list, sunt obligat, am suflebis șemdec, nu, ceai toala, rom, Eclesia se uzlia ragat arbitris roli viti tamashos, anu mas se uzlia ragat aeroța aris. Erdguari, nu tonastoroba ari, o magram, nu coș coș, și dar evit angaris ca să se vigahta opoziție izdala, tu da drohteboda. Imis da mihai tam de halt, se gamu ca da cucea și roma, im criticul moment e și se izleboda, Eclesia se tamasha ragat, gadam tueti roli. În tamașa de dezbat, s-a spus că ești mai stadion zidan, s-a văzut că ești în patria experimentală. Nu, nu, da, nu, ac, i cam uctarom, o poziție, da, pira maza că trebuie gatul ăsta, nu, bune briviero, im doi ni heli supleba, rahat, contnabicev, gamda. Nu, ce mi-a zis, a es, ce leba i tocat, pira, bukstam vis politica, iho, eclesiis mimart, tacticurat, ce leba, rahat, moigo, im moment și im criticul, se ghi situația și heli supleba, mamit, rahat, mim dinare, saptre, tavistui, saici, la tavidan, magra, rahat, cum unda man, gauguvidza, edbarat, aiam, realuri, ala uflebis, mada eclesia, eclesia, simitor, manda ai naharu, am izgareșe, arts opoziția se uzlia, arts heli supleba se uzlia, mi tu metes, aiam zleva, musili opoziției stvis, martla, misi heli supleba și musas, musi heli supleba și musas, martla realuri, roli tamașa, așa rom, cuela este politicul motamașe, nu, garcoulat, helsuț obda, m-am basmat, saca, aș fi helsuț obdistros, rom, aș fi asta tip politicul tu ce paseba, asta tip eclesias, upromagali coloda. Da, kide verti sakit hilat, nu patru nu git quentan mechnebeș, git hoda, patru nu git quentanet. Quentan, când stigni și romul, romul și sa la oplebis, da brunebeș. A pasept politicul procesep, romul obit, sa cartul și hte buda, președinte ce ori nazis trostă, nu, revoluții, perioada sa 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 s
Da, ახლეთ იმ პოლიტიკურ ძალებს, რომლებიც მაშინ ახდენდნენ მნიშვნელოვან გავლენას პოლიტიკურ პროცესზე, პოლიტიკურ პარტიებს, ინსტიტუტებს და ასე შემდეგ. ეკლესია იქ ძირითადად მოხსენიებულია როგორც მართველი გუნდის გამყოლი, ასე რომ ვთქვათ, რომელიც ემორჩილებოდა და ღიად მხარს უჭერდა მართველ გუნდს. Რა შეიცვალა 9 წლის განმავლობაში, რომ ეკლესია ჩამოყალიბდა, ვთქვათ, დამოუკიდებელ პოლიტიკურ მოთამაშედ? დამოუკიდებელ უზოდ მაგაშია საქმე, რომ ჩამოყალიბდა დამოუკიდებელ, ამასაც თავისი რაღაცა ბევრი ის აქვს და შეიძლება ამაზე ალბათ ბევრი სპეკულაცია აქვს, ესე იგი რატომ ჩამოყალიბდა და რატო იყო დაუშვა შევარდნაძის დროს ესეთი და რატო გახდა სხვანაირი შემდეგ უკვე შევარდნაძის შემდეგ, მაგრამ ფაქტია, რომ აი ამ 9 წელიწადში ეკლესია ჩამოყალიბდა როგორც დამოუკიდებელი პოლიტიკური მოთამაშე ბევრი აქტორით. ეს ბევრი აქტორი არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ სწორედ იმას გიას იმას დაუბრუნდება, ესე იგი ჩუქების პოლიტიკა რატო არ ამართლებს ბევრი აქტორიან სისტემაში, იმიტომ რომ ბევრი აქტორია უბრალოდ რა, ყველას ვერ დააკმაყოფილებ. ესე იგი და ყოველთვის იქნება უკმაყოფილება და ხანდახან არის როდესაც პირიქით, ესე იგი ჩუქებას მოძდევს უკმაყოფილება, იმიტომ რატომ მეტი არ იქნა და ჩუქები, ამიტომაც ის აქტორები, რომელიც უკმაყოფილები უნდა იყვნენ, ისინი უკმაყოფილები ხდებიან, ამიტომ უბრალოდ ეს არის ბევრი აქტორიან სისტემას არაფერ არ დაჩუქო რა, იმიტომ რომ ყოველთვის გამოიწვევს ჩუქებლის მიმართ ეს ძალიან დიდ ანტიპათიას და გარდა ამისა, ესე იგი თუკი შევარდნაძეს თვითონ ჰქონდა რაღაცა წვლილი დაუშვა ჩამოყალიბებაში ეკლესიის ამჟამინდელ სახეს, იმიტომ რომ ის დაუშვა ძალიან ეხმარებოდა, ნუ ჩამოვიდა მოინათლა ეს რაღაცა გააკეთა, ეს უკვე საკავშირო ხელს აღარ ჰქონდა ეს წვლილი მის მიმართ არანაირი და თან პილოს კიდე ურთიერთობა დაუშვა მის ცეკაძროინდელი პერიოდიდან ძალიან დიდი, ხო, ძალიან დიდი ხნის ურთიერთობა ჰქონდა. თუმცა შევარდნაძე არ მივიდა 2003 წელს პარლამენტის ხდომაზე, სწორედ მიხეილ სააკაშვილი შევიდა შემდეგ იქ და რევოლუციასაც დაიწყო ესე რომ პატრიარქი არ შევიდა. ა? პატრიარქი არ შევიდა. პატრიარქი არ მივიდა. პატრიარქი არ მივიდა, თუმცა პატრიარქმა გააკეთა ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი, როდესაც თქვა, რომ ის არ ვიცი ახლა ვერ მიიღებს თუ რაღაც ფორმულირება იყო, მაგრამ ის გამოვიდა წინააღმდეგის სისხლის ზღვის. ანუ ეს მნიშვნელოვანი რაღაცა გააკეთა პატრიარქმა იმ დროს, რომ დამთავრებულიყო ვარდების როცა მშვიდობიანად. ასე რაღაც აზრით საკავშირო ხელისუფლება კი არ იყო, ესე იგი რაღაც გამსაზღვრელი მისი ეკლესიისთვის, ეკლესიასთან იყო ვალში. იმიტომ რომ პრინციპში ეს რომ არა თქვა პატრიარქს, ეს არ მოეწოდებინა ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, იგულისხმებოდა ხელისუფლება, რომ არ გაბედოთ სისხლის დაღვრა. შეიძლება სულ სხვანაირად დასულიყო ვარდების რევოლუციისა. ჰქონდა მაშინ თქვა პატრიარქს ასეთი ავტორიტეტი, რომ მსგავსი ზეგავლენა მოახდინა? კი, ასეთი ავტორიტეტი ჰქონდა, რომ თუნდაც იმიტომ რომ ის იყო, ხო, და თან პრინციპში ხა პოლიტიკურად ეს იყო რა თქმა უნდა ესა, ნუ ესეთი პირველი სერიოზული განდგომა შევარდნაძისაგან, იმიტომ რომ ის მაინც აღქმნებოდა როგორც შევარდნაძის თანამებრძოლი, შევარდნაძის ნათლია შევარდნაძის და შემდეგ და რა თქმა უნდა ეს იყო ყველასათვის ისეთ მნიშვნელოვანი ნიშანი, რომ შეიძლება ზოგისთვის იყო პოლიტიკური კრახის მაჩვენებელი, შეიძლება ზოგისთვის იყო ღვთისხმა, მაგრამ ნუ ამან იმოქმედა. ამიტომ პრინციპში პატრიარქის მიმართ წინა ხელისუფლება საკმაოდ ვალში იყო რა. თუმცა ეს აღარ არის მართლაც ბუნებრივია ჩუქების პოლიტიკოს, მაგრამ ეს ვალში იყო, ვალში არა მარტო სხვა რაღაცებიც ხსნის, მაგრამ ეს ვალში ყოფნა ფიქრობ მნიშვნელოვანია. ბატონო კი ამ თქვენ გამსახურდას ხელისუფლებას ახსენეთ, პირად გამსახურდა, რომელსაც მაინცდამაინც კარგი ურთიერთობა არ ქონდა პატრიარქთან. თავიდან ხომ არ რჩება ასეთი შთაბეჭდილება, რომ პრეზიდენტი გამსახურდია, ყალიბდებოდა შეიძლება ითქვას არა მარტო პოლიტიკურ, არამედ რელიგიურ ლიდერადაც, რომელიც კონკურენტიც კი იყო მაშინ უკვე საპატრიარქოსა და ეკლესიის. აი ეს ტენდენცია რომ აღწერო თუ შეგიძლიათ, რა ტენდენციაც იყო გამსახურდია და მოყოლებული? კონკურენტობის რაღაც კომპონენტი პატრიარქსა და საერო ლიდერს შორის, ну тут დღეს მაინც გონია შეგვიძლია რაღაც დონე თუ ლაპარაკოთ, იყო ვიად გამსახურდიას დროსაც, ასე ვთქვათ, მესიათ მეს სიტყვა მესია მაშინაც გაჩნდა და ივანიშვილის დროსაც იყენებდნენ ამ სიტყვას, ორივე ამბობდა რომ არა ვარ მესიაო, მაგრამ თავისთავად პოლიტიკური ლიდერი ამბობს რომ ისეთ მე არა ვარ მესია, ეს უკვე ნიშნავს რომ ცოტა არის ასე ვიღაცა მოთხრა, ეს ისეთი მეტაკლებას სერიოზულად განიხილავს ამ საკითხს რომ ის ხო არ არის მესია და ბუნებრივი ასეთ შემთხვევაში რაღაც ну ანუ აი სიმბოლურ ძალაუფლებაზე პრეტენზიაც აქვს საერო ხელისუფლებას ჰქონდა, ხო, მაგრამ ნუ მეორე მხრივ შეიძლება ამიტომაც ეს მარტო გამსახურდიას არ ეხება, ზოგადად იმ დროის ეროვნულ მოძრაობას, რომელმაც ეს იდეა წინ წამოწიეს, რომ ჩვენი ქართველობა არის უპირველეს ყოვლისა მართლმადიდებლობა, რომ მაშინ ამ რომ მე პირველ რიგში მართლმადიდებელი ვარ და მე ქართველი, აი ეს დისკურსი
istorit îmi dros tramovida. Anu rai knebak, zacam tu cartul este identul băieșcii când s-a trecut. Martma e de vreo patru cartul oba. Primate იქნება religiistul, primate იქნება istoris, anu eronulobis. Ai să arăți jamsi, chiar și suplimente, dar mă ocupă la biserică, că oras milioane, dacă tot oras milioane, scone bada, tanha, gadasa, eclesias. Homer Picotrum, ai ca să gebe romecoromic, că ați lierda, eclesia, tavis și emoțiile lui, pe urmă, gadasit, dar dacă le vedem, mă de boli, gata, să am spus. E certi că în sensul scurt, ele pe seții, homi, si pol, tamu, ki de beli, politicul subiecte, ce am ucali pe bis. Homer, cu ideea scoat, cu atât imediat gata, trebuie să mă sahleu, bis, prieten, politicul parte, bis, subiecte, bis, politicul se bis, mimert. Ara, eg, anam zvari, ho, garcoulat, e sara, era sa halir, ameru, aia, halaga, utsrov, da, imediat, o, tu si ho. Double rating italian politicuri clasis mimart, politicuri partebis mimart, concretul lideri sconda rating iragat momente fsi, și varna de sat sconda magali ratingis periodi, Sakašvili sat, Sakašvili sat, Ivanišvili sat, magram es arnișnavs, ro, halks mostons, quat partia kartuli osneba. Nu, ruarvila parakot, kide, ragat republikelev, zeda, ase shemdek, ho. Amitom, ეს ნაცვლად პარლამენტი ხო რომელიც ყველაზე უფრო მეტად ასე ვთქვათ განასახიერებს პოლიტიკას და დემოკრატიულ პოლიტიკას ის ყოველთვის დაბალ რეიტინგული პოლიტიკური ინსტიტუტი იყო და პოლიტიკა პარტიული პოლიტიკა ასოცირებულია რაღაც ხუბთან ერთმანეთის გინებასთან სკამებისთვის ბრძოლასთან ასე აღიქმება ის ასე საუბრობენ პოლიტიკოსებზე, ასე საუბრობს პოლიტიკაზე, ვთქვათ, მედია, ასეთ იმიჯს პოლიტიკოსის ასეთ იმიჯს ამკვიდრებს. Ასე რომ პოლიტიკა ეს არის რაღაც ბრძოლის და შეურიგებლობის ასპარეზი, ხოლო ეკლესია ეს არის ნუ ყოველ შემთხვევაში, აი ბოლო სულ ბოლო პერიოდამდე ეკლესიას ეჭირა ეს ნიშა, რომ ეს არის რაღაც ერის გამაერთიანებელი, რაღაც ზეპოლიტიკური და ამითაც შეიძინა მან ის სიმბოლური ძალაუფლება, როგორც გიგი ამბობს და ამიტომაც ჩემი აზრით მისი ასე ვთქვათ ზედმეტად ღია გაპოლიტიკურება შეიძლება წამგებიანი იყოს. ეს რეიტინგისთვის, იმიტომ რომ ერთ-ერთ ასე ვთქვათ, როდესაც მას ხედავენ პოლიტიკურ, არა ზეპოლიტიკურ მოთამაშს, არამედ პოლიტიკურ მოთამაშს. ეს მისთვის წამგებიანია. Da, amintea romii ta om, tarot, patru, cu un ogor picrop, drogor și leba, canumit ardes, moule nebim, mama valși. Eclesis ca politic urebe, eclesis ceare o politic procese și mă asta a stuat arat cu at misi ratingis, pardon, urat, tablă de ceva să ți. Și drogor, aris, urat cum unde este mosta lips, mosta lips, da, este tira la țara țic de pisteria, manuel starpe, arpe, ahalia mașiară, nu este se, este se vitar de vesel, dar pari, talent, beuri la mere, da, mă câte bule, economicul zdaze, imitor, rusta, să ai imculevit, ai cansa cu trebuie, ai mai să o cunosc, beuri la hrăjul, da, ai să am religiul, obișculevit, și atareba, schadiaro, religiul, ba izdeba economicul zdarul sa izdeba, ma grab mere es hteba amisi dispersia, nu capneva. Anu, ce, sacatul nostru n-a hotat, se gândește sacatul și într-o zi, n-a hotat, se gândește zda religiuri halhis raudino, bisomel sam o situație. Urgera, nu vei gira, da, ulea și eclesia și da, revolucionar, da, și unde, e sunt hoi economicul zdas. Da, musaudnelia, economicul zdas, tu gagzil deba, da, meti dimedima, tu gagzil deba, e se gândește Zratul tău, dar martie, arafere, sarare, arafere, usnauri, am șerare, sub rolul tău, dar mensul, ștebat, dro. Da, ce debat, am drul, da, caveba. Economicul zdas, da, ne-a. Nu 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 ne-a
Cine tânie are să economică rizdii să devină de scolomaj. Dar cine te crește că de opriz de economică rusă a gătit donesăște, este mereu cuhteba interesează găbneva, într-o economică cine te gizda o cuiesc, suprimet gândleva, suprim interesează gămrul peromne baz. Este mohteba cu alăcu gândașie, este mohteba să cartul gășește, se gărește gândașa cu trebuie, am fost să cartul gărește. Da, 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 mă tușei leba. Nu, este așa că tare rău din obrui sociologii, dar n-ai. Rat toalet chance, mi-e maxus. Rodis daici, o să cartuelo și asta, cote se crește, da, interese, bă, e că de sapiu ce-a dros, faptul că odhmuțian te lepsi, adri de exotica, sarihon, uragat snairat, Ilias, zahal gazda patriarche, Ilia Meore Movida, e sragat gana hleba iho, eclesia și, da, eclesia și, rodesat, halhi masebi, nu în sac mot, asta, că indiferentul is ruliat religiei smimart, sa cartoloșim, a sobrivat, a halgazda elitam, da, aici, eclesia și se ruli, anu es gahta, asta, cool, rogorsit cu ea, anu ragat moduri, da, cargi ponti, tu și eleva să-i cu asrut, a hui iarot, ca same bași, nu isa, sion și bodeși, sion zgulis homdirat, ca unda, kada gebazeda, a halgazda badait, respicriroat, seminaria și este aulat, anu, elitam se brunda eclesiiscen. Da, sakmo dvidi rodasci, dar oi, elitis se brunda ba eclesiiscen, gadastiliho masobriv, ase tkvat, ga eclesiurebashi, ras arnishnas, satkonda, amashi arguliskhmob eclesiur tskhovrebas, mais da mains, aramet, nu eclesiis magal ratings. Rasats akhla uqurebt, gansakutrebet bolo ur samtselitsatshi, chven vkhedavt pirikit proces, odesats masebi arian eclesiuri an pseudoeclesiuri, anu ყველა სუფრა იწება თქვა პატრიარქის სადაგზელოთი როგორც ადრე აუცილებელი იყო სტალინის სადაგზელო თქვა ქართულ სუფრაზე მაგრამ ელიტაში ხდება ასე თქვა იმედ გაცრუება ეკლესიით ეს ბოლო განსაკუთრებით ერთ-ერთ წელიწადში ჩანს რომ აი ის ადამიანები რომ თუნდა 3 წლის წინ ახალგაზრდები რაღაცნაირად აი ეკლესიის მიმართ პიეტეტი ჰქონდათ ეს პიეტეტი იკარგება ეკარგება ელიტას ახლა ეს არ ნიშნავს რომ ავტომატურად ეს ისევე ასე ვთქვათ გადაეცემა ასე ვთქვათ მასებს და ასახული იქნება ასე არ იქნება არა მაშინ ასე სამ რა თქმა უნდა მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში რაღაც ეს ჩანდა რომ მაშინ ელიტი დაიწყო და მერე გავრცელდა მაგრამ რა თქმა უნდა სხვა ფაქტორებიც იყო ეროვნული მოძრაობა ზოგადი კატასტროფა ასე ვთქვათ კატასტროფული განვითარება და ანგრევა ყველაფრის ოდესაც სოციალური ეკონომიკური ყველანაირი უსაფრთხოება დაინგრა და რაღაც ესეც იყო ჩემი აზრით რაღაც ამ ეკლესიურობის ზრდის ფაქტორი მაგრამ ახლა ჩვენ ჯერჯერობით შეიძლება რაოდენობრივად ეს არ ჩანს მაგრამ აი ელიტის დონეზე განეკლესიურების გარკვეული ასე ვთქვათ ტენდენცია ჩანს ასე ვთქვათ ასეთ თვალხილულ სოციოლოგიაში რომ ეს რაოდენობრივად არ გაიზრდება საშუალო კლასის რაოდენობა თუ რაოდენობრივად იქნება მათი ინტერესები რელიგიის მიმართ ეს ფაქტია კარგი უღრმესმადლობა ბატონებო დღეს სტუმრობისთვის. ამით დღევანდელი ფოკუსი დასრულებულია. ეთერს განაგრძობს ლევან სრუთიძის გადაცემა საუბარი რელიგიაზე, იქაც რელიგიაზე ისაუბრებენ. მისი სტუმარია თეოლოგი მერაბ ღაღანიძე. ფოკუსი კი უკვე ხვალ დაბრუნდება ეთერში.